თამარ ხასია თბილისის 59 საჯარო სკოლის მასწავლებელი. მე ვფიქრობ, რომ 8-ქულიანი სისტემა გაცილებით უფრო დახვეწილია ვიდრე პირველი სისტემა, რომელშიც ხუთქულიანი სისტემით ვაფასებდით მასწავლებს, იმიტომ რომ ამ ახალი რეფორმის შემდეგ 10 ქულით, 10-ქულიანი სისტემით უფრო ზუსტად შეუძლია მასწავლებელს შეაფასოს მოსწავლის ცოდნის დონე და მოსწავლისთვისაც უფრო ნათელი ხდება თუ სად აქვს ხარვეზი, რა პრობლემა აქვს, როგორ გამოასწოროს. მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო მისაღებია ვიდრე ხუთქულიანი სისტემა. გიჭირთ, დავუშვათ, შეფასება აი ამ კომპონენტების გათვალისწინებით გამოიყვანოთ ქულები საბოლოო? ზოგადად მაინც რთულია, მაგრამ ეს უფრო უწყობს ხელს მასწავლებელს, რომ უფრო ზუსტი ქულა დაუწეროს მოსწავლეს, იმიტომ რომ როცა ათქულიან სისტემაზე ვლაპარაკობთ, იქ გამოიყოფა დონეები და ვიდრე მოსწავლეს პირდაპირ ვუსვამთ ქულას, მასწავლებელი ფიქრობს დაახლოებით რა დონეს ეკუთვნის და ამის მიხედვით ეს თუ ვთქვათ არის საშუალო დონის მოსწავლე, 6 ქულა დაუწეროს თუ 7 ქულა. უფრო ხელსაყრელია.